მოგესალმებით, ეთერში საქმის კურსი და მე ნინო ტაბატაძე BMG-ს გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარ ამბებს წარმოგიდგენთ. Თუ ტარიფების გადახედვა არ მოხდება, ეს ჯანდაცვის სექტორისთვის ფინანსურად საკმაოდ მძიმე იქნება, ეს განცხადება სულ ცოტა ხნის წინ BMG-სთან ევექსი ჰოსპიტალების გენერალურმა დირექტორმა გიორგი მინდიაშვილმა გააკეთა. Როგორც მინდიაშვილი აცხადებს, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით დადგენილი ტარიფების გადახედვაზე სექტორს უახლოეს დღეებში ჯანდაცვის მინისტრი უნდა შეხვდეს. მინდიაშვილის თქმით, არსებული გარემოებების გათვალისწინებით ჯანდაცვის სექტორი დამატებით ინვესტიციებს განხორციელებისათვის მიმზიდველი აღარ არის. Imi zgatolistinebit, rog, ghes, hospitalul rezectori, irisbi, dar ce ne-am holot, sa holot au stare pe plan, am mai zalian zime finanțuri tu ultima muicu, iar dar el rog, martie, aprilie, mai zi de uahlo, zi tu ebi, cu tarife bizgastore, bar mohteba, i kneba, sa cam od zime finanțuri sectori, spis da, ci de bar, el rog, subsidiere, va da matebiti, are zaral. Pac da pire barom, uahlo, zi de ghes, una ședge, șehul, ra ministr, tan, am sakit se da, imi zgamut cu auro, sakit da debite, da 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 da. Teonem drumare obașir, rog, desat, regulirebis, baza asta s-a hotărât, s-a văzut jamșii, asta e tarife, tanda ca și rustica urcolova, asta, zăm o zete zime, finanțul, urtia, ce sector, bune privire, este ti care mă vei visvira și sectori, araris, investiții, vispis, mimzi dueli. Comercial bancă, secretă de bulie, sta pe se scris gat se mau iafte, bat heron ma bagma, comercial bancă, sam tipis credite, bizgasat se mat, se scris riski zona, sam za tutmeti procenti, dar nu za tutmet procent am deșeu în țira. Es nici nu astru, magni sus se scris, sa credito riski, sa tis capitalism odhovna, urgil în țir, deba se scris gaiapte, bat un țara urgil, radganet se scris pazda de bisat, capitalism odhovnis garda, sva factore, bit sam gani sa zgroba, rogoricaris, da zgrovis harji, bankis administrațiul harji, bit sva. Am tipis se scris გაცემისთვის აუცილებელი ამ სესხებას ფულადი გასაცემლები ერიცხებოდეს გამსესხებელ ბანკში, სესხი იყოს დაზღვეული და შეესაბამებოდეს ფიზიკური პირის დაკრედიტების შესახებ დებულების სტანდარტებსაც. Rusat-Ucrainis soma da alternativuri marșrutebis ziebam, transcaspiuri dereplinis mimart interesi gazarda. Gadamzidavta nacilma dasavletis mier sankciev dacesebuli rusetit datova, turtis gadazidustis alternativul marșrutev sacoben evropuli kompaniebic, aseve qazahi da chinuri gadamzidavebis nacilic. Procesebshi mnishnolovan rolis tamashis surs turketsats, romelis dainteresebulia aziuri tvirtebi miigos da dasavlets miatsodos. Ramdenad realuria dainteresoba ekonomikur sargebelshits gadaizardos, Givi Chechanidze Kosko shipping Lainis, გაყიდების გენერალური მენეჯერი შემოგვიერთდება. Გივი, მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ ხარ დღეს ჩვენი სტუმარი. Ბოლო პერიოდში ძალიან აქტიურად საუბრობთ გაზრდილ ინტერესზე ტრანსკასპიური დერეფნის მიმართ. Არაერთი ინფორმაცია ვრცელდება, მათ შორის ყაზახური კომპანიების და ყაზახეთის თვითონ სამინისტროების და ოფიციალური უწყებების მხრიდან, რომ დაინტერესებული არიან ამ დერეფანში გადმოამისამართონ ტვირთი. Ხედავთ ინფორმაციებს, რომ ევროპული ხაზებიც ცდილობენ, რომ ააწყონ ახალი მარშრუტები და გვერდი აურა ანუ რუსეთს რომ შევაფასოთ რამდენად რეალური არის ეს დაინტერესება და რამდენად რეალურია რომ სწორედ ეს დაინტერესება უკვე ეკონომიკურ სარგებელშიც აისახოს. Დი ახ მართალ ძანებთ ეს დაინტერესება უკვე საქმეთ იქცა. Უკვე არის ტვირთები რომლებიც პირველ რიგში ეს ყაზახეთი იყო ვინც ყველაზე დიდი ინტერესი გამოხატა და ეს თავის ინტერესი საქმეში გადმოიტანა რადგან ყაზახეთი ცენტრალურ აზიაში უმსხვილესი ექსპორტიორია ბუნებრივი წიაღისეულისა თუ სხვა ტვირთების ადრე იგი ძირითადად თავის ტვირთებს ატარებდა რუსეთის გავლით ეხლა მას ალტერნატივა აღარ დარჩა რადგან რუსეთი მთლიანად ბლოკადაში მოექცა პირდაპირ გაგებით ბლოკადაში ამას ყველა საერთაშორისო საზღვაო თუ ნებისმიერი კომპანია რომელიც ემსახურებოდა გადაზიდვისთვის იქიდან გამოვიდა ერთადერთი გზა ყაზახეთისთვის რა თქმა უნდა რჩება ეს ჩვენი შუა დერეფანი რომელიც მოდის ყაზახეთიდან გაივლის კასპიის ზღვას შემდეგ აზერბაიჯანი საქართველო და ჩვენი პორტებიდან თელ მსოფლიოს დაფარავს ყაზახეთის გარდა ცენტრალურ აზიაში კიდე სხვა ქვეყნებია ეს არის დაახლოებით 60 მილიონზე მეტი მოსახლეობა შესაბამისად ნამდვილად ესია უბრალოდ ნუ ჩვენ ისე მზად არ დავხვდით ამ ყველაფერს და სამწუხაროდ გვაქვს რაღაც დაბრკოლებები ამასთან დაკავშირებით. Მინდა რომ ვისაუბროთ ამ დაბრკოლებებზე თუ შეიძლება განვავრცოთ. Მოდის ტვირთი, საკმაოდ რთული დერეფანია, ტვირთმა უნდა გამოიაროს კასპიის ზღვა, აზერბაიჯანის შემდეგ ჩვენთან შემოვიდეს. Რა დაბრკოლებები ხდება ამ ტვირთს გზაზე და რა არის გამოსასწორებელი?
ნამდვილად რთული დერეფანია, მით უმეტეს თუ შევადარებთ ჩვენ რუსეთის დერეფანს, საიდანაც ადრეის ტურტები დადიოდა. Სრუხაზეც რომ დავხედოთ, რუსეთი ძალიან დიდი ქვეყანაა, რომელიც მოიცავს აღმოსავლეთთან დასავლეთს მთლიანად ევრაზიას. ადრე მასში ტურტების დარება ძალიან მარტივი იყო. ჩვენ შემთხვევაში ყაზახეთიდან თუ ცენტრალური აზიიდან პირველი რაც უნდა ქნას ტურტმა, ეს უნდა გადმოიაროს კასპიის ზღვა, რაც ნიშნავს უკვე ერთ დაბრკოლებას. Შემდეგ შემოდის აზერბაიჯანში, აზერბაიჯანიდან აღწევს საქართველოში. Საქართველოში მოგესალმებით, რომ ჩვენ რკინიგზით ეს ტვირთები რა თქმა უნდა ძირითადად რკინიგზით მოედინება, იმიტომ რომ ფიზიკურად ამის საშუალება სატვირთოებით ვერ იქნება. Რა თქმა უნდა სატვირთოებითაც არის. Უკვე მაგალითად აზერბაიჯანის საზღვარზე გვაქვს დაახლოებით 10 დღიანი რიგები სატვირთოზე. Ადრე თუ 2 დღეში, ზოგჯერ 1 დღეშიც კი ძლებდით აი ამ საზღვარს. Ასევე ჩვენ გვაქვს უღელტეხილი რიკოთის, სადაც ამ მომენტისთვის მიდის სამშენებლო სამუშაოები, ქონდა როგორც ვიცი ორჯერ მეწყერი ჩამოწვა რკინიგზაზე და ამანაც შეაფერხა ტვირთები. Რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არის დაბრკოლება. Ამასთან კიდე ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ისევ არ აქვს ღრმაწყოვანი პორტი. Მაგრამ ნუ ესე ამბათ რომ გითხრათ ღრმაწყოვანი პორტი სულ რო ქონოდა, ეს დიდ გავლენას არ იქონიებდა ამ კონკრეტული მომენტისთვის, რადგან არ ამარტო ღრმაწყოვანი პორტია საჭირო, არამედ ზოგადად მთელი ინფრასტრუქტურა არის ამისთვის გასაკეთებელი. ამ კონკრეტული სცენარისთვის ჩვენ გვჭირდება უფრო ძლიერი რკინიგზა, უფრო ავტობანი აუცილებლად, რომელიც ეგეთ მშენებლობის პროცესშია და ძალიან ჭიანურდება და წლებია ვერ შენდება. ანუ რა თქმა უნდა ღრმაწყოვანი პორტი. ეს არის იდეალური პაკეტი, რაც ჩვენ უნდა ქონოდა. რა თქმა უნდა ხა ამას ვერავინ ვერ გათვლიდა, რომ რუსეთი მსგავს სანქციებში მოექცეოდა, თუმცა წლებია საუბარია, ძალიან დიდი წელი, დიდი პერიოდია, რაც მე მახსოვს, რომ ეს საჭიროა. ეს არ არის, ჩვენ არ უნდა ველოდოთ რომელიმე ქვეყნის სანქციას, ან ჩვენ არ უნდა ვიყოთ ალტერნატივა. Ჩვენ უბრალოდ ჩვენი პოზიცია უნდა დავდოთ ამისთვის. ჩვენ თუ ვიძახით, რომ ვართ სატრანზიტო ქვეყანა და რეალურად ვართ, როგორც რუკაზეც რომ დავხედოთ, მარტივია ეს დავინახოთ. ამიტომ ჩვენ მთელი ინფრასტრუქტურა მოვაწყოთ და ჩვეულებრივ პირობებშიც კი იქაც, სადაც რუსეთი არ არის სანქციონირებული და ჩვეულებრივ ტურტებს ატარებს, ჩვენ აქაც უნდა შევძლოთ კონკურენციის გაწევა, რადგან ვარსებობთ, რადგან ჩვენ მივისწრაფით ევროპისკენ, ჩვენი შეხედულება და ზოგადად ჩვენი სამუშაო პროცესი ბევრად უფრო მარტივია ვიდრე რუსეთში, ეს უნდა ქონოდა, მაგრამ ნუ დღესდღეობით კვლავ იქოთ. როგორც აღმოჩნდა, კრიტიკულად მნიშვნელოვანია რკინიგზის მოდერნიზების დაჩქარება და კრიტიკულად მნიშვნელოვანია საპორტო ინფრასტრუქტურის განვითარება. გივი, როდესაც ჩვენ წინა პერიოდში საუბრობდით ხოლმე, ყოველთვის იცმებოდა კითხვის ნიშანი, რომ ჩავდოთ აქ ინვესტიცია, იქნება თუ არა ტვირთი, საიდან შეიძლება წამოვიღოთ ეს ტვირთი. ახლა როდესაც ტვირთი გაჩნდა, ხომ არ უბიძგებს ეს თუნდაც საერთაშორისო დონორებს, თუნდაც იგივე კერძო კომპანიებს, რომ ინვესტიციები უფრო სწრაფად მიმართონ ამ კუთხით? დიახ, ალბათ უბიძგებს და მართლა კრიტიკულად მნიშვნელოვანია ტემპების გაზრდა, იმიტომ რომ მე არ ვიცი, აი ორი ქვეყანა ამეგულება მსოფლიოში სანქციონირებული, ეს არის ირანის და ჩრდილოეთ კორეა და დღესდღეობით რუსეთი არის მათზე ორჯერ სანქციონირებული. შესაბამისად, მე ძალიან ნაკლებად ვჯერა, რომ რუსეთ სანქციები მოეხსნას, ანუ დღევანდელი ჩვენი ქვეყანა როგორც ტრანზიტული დერეფანი, ეს უკვე გრძელვადიან პერიოდში გადადის. მაგრამ ამან არ უნდა მოგცეს ჩვენ იმის ფიქრის საშუალება, რომ რადგან ეს უკვე არის, მოდი ნელ-ნელა გავაკეთოთ საქმე, არა პირიქით, ჩვენ დღესვე უნდა დავიწყოთ მთელი ძალებით, არ ვიცი, ეს რაღაც ეროვნული ინტერესი უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა არის ესე რომ თქვათ გაჭირვებული ქვეყანა და ეს არის, რა ვიცი, რაღაც საჩუქარევით არის, რომელიც უნდა გამოვიყენოთ. რადგან თვითონ ტვირთი, ან ის დიდი ხანი ვერ გაჩერდება, ვერ დაგველოდება ჩვენ ცენტრალური აზია, როდის გავმართავთ ამ ყველაფერს და მეორე გამოუშვებს. სადღაც რაღაც ალტერნატივას ნახავს. უკვე მაგალითად ძალიან ისეთი ნაცნობი ფაქტია, თურქეთის სანქციებს არ შეუერთდა და უზარმაზარი ფლოტი, სავაჭრო გემები მოაქცია რუსეთისკენ. და შესაბამისად ეს ატარებს ამ ტვირთებს, ამ თუნდაც ამ ცენტრალური აზიის ტვირთებს გადაიტანს, თავისთან გადაიტანს და შემდეგ მოაქცევს, ანუ აულის საქართველოს ისევ გვერდით. და ამიტომაც, არ ვიცი, მართლა კიდე ერთხელ მინდა, რომ რაღაც ხაზგასმით გაესვას ამას, დიდი ყურადღება მიექცეს, რომ სწრაფი ტემპებით უნდა გავაკეთოთ ყველაფერი. პირველი ეს არის რკინიგზა და მეორე ეს არის პორტი და ნუ რა თქმა უნდა ავტობანიც ამასთან. მოდი, მაინც დავა ზუსტად რა ტიპის ტვირთები მოდის დღეს ჩვენს დერეფანში და არის კიდევ ფასით კონკურენციის აუცილებლობა, გვაქვს თუ არა მიმზიდველი ტარიფები ამ კუთხით? მიმზიდველ ტარიფებს რაც შეეხება, მიმზიდველი ტარიფები ნამდვილად არა გვაქვს, მაგრამ დღეს ისეთი ვითარება არავინ, ანუ გლობალურად ტარიფები იზრდება. ეს ზრდა კიდევ დაიწყო, როდესაც პანდემია გაჩნდა და დღემდე მიდის ზრდა. დღეს ისეთი ვითარებაა, რომ დიდად ტარიფებს არ
მოსაყურადღებას არ აქცევს, საჭიროა ტვირთის გამოტანა, საჭიროა ვაჭრობა, იმიტომ რომ ნუ მართლა კრიტიკული სიტუაციაა და ტარიფის დიდად ყურადღებას არ აქცევს. რაც შეეხება ტვირთებს, ყველანაირი ტვირთი დადის აზია, ცნობილი ცენტრალური აზია ცნობილია ბუნებრივი წიაღისეულით და რა თქმა უნდა პირველ რიგში მოდის ეს ბუნებრივი წიაღისეული. ეს ტვირთები, ეს ბუნებრივი წიაღისეული მთელი მსოფლიოსთვის კრიტიკულად საჭიროა, რადგან ისინი აწარმოებენ იმ საქონელს, რომლითაც მე ისევ ჩვენყიელობთ ამ საქონელს. ეს იქნება ტექნიკა, დანადგარები თუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ და დღესდღეობით აი ამ ჯაჭვს ემუქრება დიდი საფრთხე, რომ ჩვენ ეს რაღაც გლობალურ უფრო დიდ კატასტროფამდე არ მივიდეთ. ამიტომაც რა თქმა უნდა ჩვენი როლი აქ ძალიან მნიშვნელოვანია. კიდევ ერთი თემა, რომელიც გადაზდებში გასულ წელს განსაკუთრებით აქტუალური იყო, ეს იყო კონტეინერების არარსებობა და ცარიელი კონტეინერების მოძრაობა. როგორ არის ეს ვითარება დღეს? კონტეინერების არარსებობა, რაც შეეხება მეტნაკლებად დასტაბილურდა ეხლა პირიქით, რადგან რუსეთის სანქციებშია, ეს ყველაფერი პირიქით ჩვენთვის რაღაც უფრო მომგებიანი გახდა, ჩვენი რეგიონი უფრო საინტერესო ხდება, მაგრამ აქაც ზოგადად გადაზიდვებს რყევები არ უყარს, იმიტომ რომ გადაზიდვებში როდესაც ხდება ისეთი მითუმეტეს კრიტიკული რყევები, აუცილებლად სხვადასხვა რეგიონები ზარალოს, ისეთი მითუმეტეს ისეთი რეგიონები, როგორიც ჩვენ ვართ. ამიტომ აქაც იგივე ხაზგასმით მინდა თქვა, რომ ჩვენ დღეს რაღაც ყურადღების ცენტრში ვართ. ბოლო ერთი თვეა მაგალითად, თვითონ მე ჩვენ სათავო ოფისს ვესაუბრები, თუ კი ადრე ჩვენ შუა და რეფანში ვატარებდით, თქვათ, კვირაში ერთ ბლოკ მატარებელს, დღეს უკვე თვითონ ევროპული კომპანიები აყენებენ ჩინეთიდან ბლოკ მატარებელს საქართველოსთან გავლით, რომ გააღწიოს თემ სოფლიოში. ამიტომ მოთხოვნა არის კონტეინერების გადასროლა აუცილებლად მოხდება იმ ქვეყნებში, საიდანაც საჭიროება არის ტვირთის გამოტანის და ამაზე, ნუ, ნაკლებად ვღელავთ. ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი, ძალიან ვრცელი თემაა და ამოუწორავი ალბათ, რასაც ალბათ უფრო მეტი დრო უნდა დავუთმოთ ხოლმე. იმედი მაქვს, რომ ამ თემას ჩვენ კიდევ არაერთხელ გავშლით. ასეთი იყო ამ დროისთვის არსებული სიახლეები, ბიზნეს და ეკონომიკური სიახლეების მთავარ ამბებს კი საღამოს შემაჯამებელ საქმის კურსში გაიცნობთ.